Ranina წარვადგენთ, ახალ სეზონს წარვადგენთ და მოდით დაუძახოთ ჩვენს უსაყვარლეს მეგობარს, რანინელებს. დათუნა ალადაშვილი უკვე გზაშია ჩვენთან, არაჩვეულებრივ პატარა ვაჩეღვინიაშვილთან ერთად, რომელიც ყველას ახსოვს წინა სეზონიდან, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი ვარსკვლავ ბიჭუნა წინა სეზონის, რანინას წინა სეზონის, მაგრამ დღეს ვაჩე სხვა ამპლუაში მოვიდა და აბა მოგვიყევი ვაჩე, რატომ ხარ დღეს ჩვენთან? Იმიტომ ვარ დღეს ამ გადაცემის სტუმარი. დიახ, ისმენ. დათოსთან ერთად, რადგან მე ვარ რანინას მეორე სეზონის თანაწამყვანი და ძალიან აი ასე ფაქტია ჩემთვის. გადასარო, ეხლა ვთხოვოთ ათეულს. მე მგონი ათეულიც უნდა მოგავიწეროთ. ანა როზა გაფრინდაშვილი, გაბრიელ ლომსაძე, ანასტასია ბერიშვილი, დათუნა კერესელიძე, ანასტასია ვასაძე, დემეტე ოქრიაშვილი, ანასტასია მასურაშვილი, სოსო ჩაჩოა, მარიამ გომიაშვილი და თამარ თომაშვილი არიან ახალი რანინელები. აბა ნახოთ. აბა ნახოთ ახლა ბავშვები რა ხასიათზე არიან, რა განწყობაზე არიან, ალბათ ღელავენ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ღელვა მეერე დაწმუნებული ვარ რომ შენ ზღელავდე ამ დროს, ხო? კი, მოდიან ჩვენი რანინელები მე. ახალი ვარსკვლავები. მოგზანდით ბავშვებო. გამარჯობა. გამარჯობა. აბა მიგაჩვიოთ ახლა ტაშს ნელ-ნელა. მოდით ბავშვებო. დაბზანდით. რა თქმა უნდა, როგორც ყველგან და ყველაფერში ქალბატონები დომინირებენ. მე სხვადასხვა პირველად ხვდები ამ არაჩვეულებრივ ათეულს და ძალიან მიხარია და მინდა აქვე გისურვოთ, ძალიან დიდი წარმატება. მე პირველად შევხვდი. დარწმუნებული ვარ, რომ კვლავაც კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მუსიკალური ზეიმი ელოდება ჩვენი არხის მაყურებელს. დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული და თუნა იცი რა მაინტერესებს. ჩვენ ამაზე გვისაუბრია არაერთხელ, მაგრამ მაინც მინდა კიდევ დააფიქსირო შენ იმ აზრი მასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი პროექტი არა მხოლოდ ამ ბავშვებისთვის, რომლებიც ახლა იწყებენ მუსიკალურ ცხოვრებას, არამედ მათთვის, ვინც ტელეეკრანებთან უყურებს, ხომაგობს, აი რამდენად მნიშვნელოვანია ალბათ ჩვენი ცხოვრების ხარისხისთვის, იმიტომ რომ სწორედ ასეთი რამეები ალამაზებენ ჩვენს ყოველდღიურობას ჩემი აზრით. აბა თქვენ ზოგადად მუსიკა აუცილებელია ბავშვისთვის და ამაზე ჩვენთან ხვდებით ჩვენი გადაცემის ფორმატში და პრინციპში უკვე ყველა კვლევა მაჩვენა, ხო, რომ მუსიკასთან ვისაც აქვს შეხება, აუცილებლად ის უკეთესი პიროვნება იზრდება. მაგრამ ორმაგად მნიშვნელოვანია ის ადამიანები, რომლებიც რანინასთან ახლოს ჩაივლიან, რა განწყობითაც მერე აგრძელებენ ცხოვრებას. ერთი არის ის, რომ სწორედ ის ხარისხი, რომელიც ახსენე ლიზა, ხარისხიანი მუსიკა, გემოვნებიანი მუსიკა, ძალიან განსაკუთრებული. ასე თანშესაბამისი მუსიკა. რა თქმა უნდა და თან ეს ყველაფერი ძალიან ლიბერალურ გარემოში, ძალიან სწორ გარემოში, განსაკუთრებულ გარემოში და უმაღლესი დონის პროფესიონალების ხელში ვაჩეს დამეთანხმება პედაგოგები, რომლებიც რანინაზე მუშაობენ და აი ამ სამი თვის განმავლობაში თქვენთან ერთად თითოეულ ნოტს თავიანთ გამოცდილებით თქვენ გაგიზიარებენ, არიან მართლაც საუკეთესოები ჩვენი ქვეყნის მასშტაბით და არა მხოლოდ ჩვენი. სხვადასხვა ძალიან ბევრი კონკურსანტი იყო, როგორც ვიცი, სხვადასხვა წელს მართლაც რეკორდი მოუჩვენით. როგორც კი დაიწერა პოსტი, მაშინვე უკვე დაიწყო ზარების შემოსვლა და მეორე ფაქტორი არის ის, რომელიც არის უნიკალური რანინას შემთხვევაში, ამ ტიპის წესები არც ერთ საბავშვო თუ ზოგადად კონკურსში არ არსებობს. ყველა მონაწილე მღერის პირველი 4 ტურის განმავლობაში. ანუ ყველა მონაწილე აი ამ შემთხვევაში მართლაც გამარჯვებულია, იმიტომ რომ მიიღებენ საუკეთესო გამოცდილებას, ისინი მღერიან 4 სხვადასხვა სტილში, ეზიარებიან ქართულ მრავალხმიანობას, ეზიარებიან ქართულ საესტრადო სიმღერას, ეზიარებიან ჯაზს, ეზიარებიან იმ მსოფლიო პოპულარული მუსიკის შედევრებს, რომლებიცაც შემდგომში უკვე შეიძლება თავი დაიმკვიდრონ როგორც არტისტებმა და მართლაც ასევე ჟიურის წევრები, რომლებიც 4 ტურის განმავლობაში მათაფასებენ, აძლევენ საუკეთესო რჩევებს, საუკეთესო გამოცდილებას და
Ძალიან მიხარია რომ სწორედ ახლა ფენომენალური მუსიკოსები იმუშავებენ მათთან ერთად სცენაზე. Ახლა საპასუხისგებლოც არის რადგან ევროვიზიაზე უნდა წარსდგეს გამარჯვებული და პასუხისგებლობა აქ მონაწილეობა. რა თქმა უნდა, ბაჩესთან ჩვენ დაუბრუნდებით კითხვით, თუმცა იქამდე ხო? მოდი მე როგორც ვიცი, ესე იგი ჩვენ ისტორიაა ანა როზა გაფრინდაშვილი, აი უკვე სახელი ვიცი და დავიმახსოვრე ხო? ეს პატარა საყვარელი გოგო რომელიც გვეთყვის რა მოლოდინები აქვს? Ho, ho gvetqi, ho shempirdi. Pirvali kshi upro kargat gavitsno, che upro kargat gavitsno megobrebi, sheviqvaro isini da met zalyan sheviqvaro tavi. Kargi. Da simgheras rat sheekheba? Simgheras zalyan minda კარგად ვიმეცადინოთ და კარგად ვიმღეროთ კიდევ და მოგვიწონონ რეპეტიციებზე ნამღერები. და კასტინგზე გაგიჭირდათ შესარჩევ ტურზე რაღაცა ისე რთული იყო ვინმესთვის, ვინმეს ხო არ უნდა? ბავშვებო, რაღაც განსაკუთრებული ხო არ მოხდა რომელიმესთან? აი დიმიტრის. მე პირველ კასტინგზე წარმოვიდგინე თავი კარგად, ისე რომ თქვა, მაგრამ მეორე კასტინგზე სანამ გავიდოდი, გავცივდი სამწუხაროდ, ყელი მტკიოდა და სურდა მქონდა და ვერ ავიღე მაღალი ნოტა, ისე რომ თქვა, და გამიჭირდა ასე სიმღერა. მაგრამ საბედნიეროდ გამიგეს იქაურმა ჟიურმა და გადაგიყვანეს. მარიამ, შენც გეტყვი? მეც გავცივდი სამწუხაროდ და ძალიან ნერვიულობდი ამაზე რომ აი მეც არ გამომივიდოდა, მაგრამ დაწნებულა რაღაცა დონით გამომივიდა და თან გასვლის გასვლამდე ფლეშკა დავკარგე და ძალიან ნერვიულობდი და მთელი ანუ იქ ვინც იყო ყველა მეხმარებოდა ზებნაში და ძალიან კარგი და მოსიყვარულე ადამიანი. მაგრამ საბოლოოდ გადალახება ეს დაბრკოლება და მოხდი რანინა. აბა როგორი გაქვს მოლოდინი? მე აი ძალიან მიხარია რომ აქ მოხდი და ისიც ჩემთვის გამარჯვებაა რომ ამ ათეულში მოხდი და შევძელი აქ გადავოსვა და ძალიან მიხარია და მგონია რომ კარგი გამოცდილება იქნება ჩვენთვის ყველასთვის. Ну, რა თქმა უნდა, ყველა ნერვიულობს, მაგრამ ეს ბუნებრივია და ყველა გადავახატავთ. ძალიან მაგარი, ხა ბაჩესთან უნდა გადავიდე. ბაჩე იყო მეხუთე საიუბილეო სეზონის ერთ-ერთი გამორჩეული ნამდვილად მონაწილე, თუმცა ახლა მოგიწევს აბსოლუტურად სხვა ამპლუაში წარსდგე რანინაში, ხო? როგორც თანაწამყვანი, უკვე გაამხნეო ეს ფანტასტიკური ბავშვები კულისებში, იქამდე სანამ ისინი გავლენ სცენაზე. მითხარი როგორი მოგიგო? ანუ შენი კოლეგა იქნება ლიკა, შენ რასაც აკეთებდი ბავშვებს, ეფერებოდი და ამხნევდი, ხი იქნება ვაჩი. ხო და ვაჩესთვის მით უმეტეს უფრო ორგანული იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თვითონ აქვს გავლილი ზუსტად ამათ ამ ბავშვების ადგილას იყო ერთი წლის წინ, ასე რომ გონია რომ კიდევ უკეთესად გაუგებს ის ბავშვებს ვიდრე მე. ასე რომ ვაჩე, მითხარი შენი როგორი ის გაქვს, როგორი ემოციით ხარ ახლა? ალბათ გეგმები გაქვს როგორ უნდა მოიქცე? სახლში ხოლმე, როცა სახლში რაღაცა ერთად შევიკრებებოდი, თიქ მიყავდა ხოლმე შოუები და იქ საერთოდ არ ნერვიულობდი და ეხლა უფრო ნერვიულობ და რაღაცა იქ ფიქრობ რომ იქნება არ გამომივიდეს, მაგრამ ვეცდები რომ ყველაფერი გავაკეთო ზედმიწევნით და ძალიან მიხარია რომ ამ ბავშვებს მე მხარს დაუჭერ და თითოეულ ბავშვს გავამხნევებ გასვლამდე. მოდი რჩევებსაც ხო არ მისცემდი რაღაცა ისეთსაც? Ну, რჩევებს შეიძლება ხა სანერვიულო არის, რომ შეიძლება ვერ გადახვიდე ფინალში, ნახევარფინალში, მაგრამ თუ ათეულში ხარ, ეს უკვე გამარჯვებაა და სანერვიულოც არაფერი არ არის. და მე უფრო ვღელავ, იმიტომ რომ რაღაც მანამ სანამ პირველი ეტაპების განმავლობაში მანდილოსანი თანაწამყვანები მყავდა, თითქოს გადანაწილებული იყო როლები და ახლა უკვე ახალი თაობა საშიშროებას მიქმნის, რომ მალე ვიქნები შეუცვლელი კადრი არ არსებობს დებულების მსხვერპლი. ჩემთვის თავარია, ჩემთვის იყო თავარი, რომ მომენტომებინა ჩემი თავის დამეჯერა და ნუ ფინალამდე გავედი და თქვენ თუ დაიჯერებთ თქვენი თავის მოინდომებ ყველაფერს, ყველაფერი გამოდიოდეს. ვაიმე, მე მგონი საშკაული ადამიანი გეყოლებათ იქ, ვინც ყველაზე კარგად იცის როგორ გაგამხნეოთ სცენაზე გასვლის წინ. დათუნა, შენ ხუთი წელია, ან მეექვსე წელია, რაც ანუ რანინელი ხარ თავიდანვე. იცი რა მაინტერესებს? რამე ტენდენციას აწყობ თუ არა? რითი განსხვავდებიან, თქვა, აი პირველი სეზონზე, პირველ სეზონზე მოსული ბავშვები დღევანდელი ბავშვებისგან? რაღაცა
ცვლილებას თუ ატყობ და რა რა სახის ცვლილებაა? ეს რა პრინციპში ზოგადად ალბათ ყველა ვატყობთ რომ ბოლო პერიოდში სხვანაირი თაობა მოდის, სხვანაირი ლაღი, სხვანაირი თავისუფალი, ბევრად უფრო წინ იყურებიან, განვითარებულები არიან, თუნდაც თანამედროვე ტექნოლოგიებთან შეხების გამო ისინი უფრო სხარტები, უფრო საინტერესოები, უფრო მრავალმხრივები არიან 21 საუკუნის თაობა, მაგრამ კიდე ვიტყოდი რომ რანინას დამსახურებით ის თაობა რომელიც მეორე, მესამე, მეოთხე და ახლა უკვე მეექვსე წელია მოდის პირველ არხზე კასტინგზე და შემდეგ მართლაც ანათებენ სამი თვის განმავლობაში ჩვენი ეკრანებიდან მიხარია და მე ამაყება რომ თამამაჩები გვიძლია ვთქვა რომ რანინამაც აღზარდა უკვე თაობა ჩამოაყალიბა რაღაცა სტანდარტი, მაღალგემოვნებიანი, მაღალხარისხიანი სტანდარტი და ალბათ ახალი თაობის რანინელების ამეთანხმებიან რომ ისინი იზრდებოდნენ იმ სიმღერებზე რომლებსაც მათი ახალგაზრდა კოლეგები ახლა უკვე თინეიჯერი შემდგარი არტისტები ასრულებდნენ პირველ ეტაპზე და დარწმუნებული ვარ რომ შესაბამისად მათი მუსიკალური გემოვნება უკვე სხვანაირ მზადყოფნაშია, მათი ვოკალური შესაძლებლობებიც სხვანაირ მზადყოფნაშია და ერთი სული მაქვს მოვისმინო მათი პირველი გამოჩენა და კიდევ ერთხელ გისურვებთ. და როდის აგვაქვს პირველი გამოჩენა ჩვენს ტელემაყურებელს? ძალიან მალე, როგორც ყოველთვის ტრადიციულად, გაზაფხულის დადგმასთან ერთად რანინა შევა პირდაპირ პირველი არხის ეთერში და გაზაფხულის მიწურულს გვეცოდინება უკვე ჩვენი ახალი წარმომადგენლის სახელი, რომელიც წარადგენს ჩვენს ქვეყანას საბავშვო ევროვიზიას. ძალიან ბავშვებსაც. არა, ბავშვებს მინდოდა და მეკითხა რა იყო მისთვის ყველაზე დასამახსოვრებელი წინა სეზონიდან. წინა სეზონში ყველაფერი რაც რანინაში მოხდა განვითარდა ჩემთვის იყო თითოეული დეტალი საოცარი და ჩვენ ახლა რანინელები ვინც ვართ ამ ხუთი სეზონის განმავლობაში ვინც ვართ რანინელები ერთად ვიკრიბებით ხოლმე ხან იქ ხან აქ ანუ აგრძელებთ მეგობრობას კი რა თქმა უნდა და ერთი კლუბი ჩამოაყალიბეთ ეს მეექვსე სეზონით შემოგვიერთდება და მიხარია ძალიან ბავშვებისთვის მინდა და მეკითხა თქვენ თუ უყურებთ წინა სეზონებს ყველანანახი გა მარიამ წინ რაღაცა ისე გაგიცინცინდა თქვენ და დაიწყო თუ არა რანინა უყურებდი და ყოველთვის მინდოდა მეც რანინაში მონაწილეობის მიღება და ეხა იქითაც მეც ბიჭებს ვალაპარაკოთ ცოტა ბავშვებო არის თუ არა რაღაცა რასაც განსაკუთრებულად ელოდებით აი ან რამე ტური ან ვინმე მუსიკოსთან შეხვედრა ან რამე სიმღერა აი გადაწყვეტილი გაქვთ თუ არა აი რა არის თქვენთვის ის ყველაზე მნიშვნელოვანი რისთვის მოხვედით მე მოვედი რა თქმა უნდა რომ გამოცდილება მივიღო რანინაში და რა თქმა უნდა გავიცნო ჟიურის წევრები და ბავშვები და დაუმეგობრდე მათ. ნუ დღეს შე მიზანი არის რა თქმა უნდა, ყველა ბავშვი მიზანი არის რაინაში გამარჯვება, მაგრამ მარტო ამის გამო რა თქმა უნდა რაინაში არავინ არ მოვსულვართ და ძალიან მიხარია რომ დღეს რაინაში მოვედი, რადგან ყოველთვის ვიზახდი რომ მინდოდა რანინაში, ანუ როდესაც დაიწყო სადღაც მეორე მესამე სეზონიდან უკვე რანინას მაყურებელი ვიყავი და ანუ მინდოდა სულ რომ რანინაში გამოსულიყავი და დღეს ძალიან მიხარია რომ იმათეულის წევრი ვარ რომელიც წარსდგება პირველი არხის ეთერში რანინაში. ისე თუ მოასწარით დამეგობრება უკვე? მე მოასწარი მაგალითად დემეტრესთან დამეგობრება. აბა იქითაც გადაეცი მიკროფონი. ყველაზე არა გინდა რომ იმღერო. რომელი ტურია შენთვის ყველაზე საოცარი? ჩემთვის ყველაზე საოცარი ტური იქნება, ასე ვთქვათ, ცნობილ სახეებთან სიმღერა დუეტებში. რადგან ცნობილ მომღერლებს ვიმუშავებ ძალიან კარგ მუსიკოსებთან და მეც გავხდები ასე ცნობილი. მაინც არის ეს ერთ-ერთი ისა. ბიოშებო გითხარით, აბა რა გინდა? ხალხური ყველაზე ძაან, ვინმე სულდა აკა? ხალხური ტური. წინ. ხალხური ყველაზე ძალიან მე მიყვარს, იმიტომ რომ ხალხურს უფრო კარგად ვღერი და ამ წინა რანინელებს უყურებდი, ისინი რომ ღეროდნენ, ხანახან მეც მინდებოდა ხოლმე რომ მე მღერ, აი ამ მუსიკოსებთან გამოცდილება მიმეღო. აი რანინას ტურში რო გადიხარ, ტურიდან ტურში, ანუ ცნობილი სახეები არიან, ცნობილი მომღერები და მათთან ერთად მუსიკის სიმღერის გამოცდილებას იღებ.
Martas განსაკუთრებული აქვს ქართული ტური და ყოველ ჯერზე კიდევ ერთხელ ვწუნდებით ჩვენს რომ ქართული მრავალხმიანობა ყველაზე თანამედროვე შეიძლება გახდეს და წინა სეზონზეც საუბრობდით სწორედ და დათოსთან ერთად როდესაც ის ამბობდა რომ ხალხური სწორედ ის მუსიკაა რომელიც ხალხმა თვითონ შექმნა თვითონ მიამატა მელიზმატიკა და 21 საუკუნეში რანინას და ცოცხლდება ყველა ახალ და კიდევ ახალ სიცოცხლეს იძენს რა მრავალ საუკუნოვანი ქართული მრავალხმიანობა და ველოდები ძალიან სანამ დავასრულოთ ვინმეს ხო არ გინდათ რამის თქმა ესე ფანდრამის სიმღერა აი დემეტრეს უნდა დამატება რაღაცის მე ვიმედოვნებ რომ რანინის სლოვის პროცესში შევიძენ ძალიან დიდ გამოცდილებას და ვიმედოვნებ რომ გავიცნობ ძალიან ბევრ მეგობარს არამარტო ამ ტურიდან ძველი ტურებიდანაც და ასევე ძალიან მინდა მიხართ ხო ძალიან მინდა ნიკოლას რაჭოთან ერთად მუშაობ ძალიან ძალიან კარგი ბავშვებო წარმატებები ბავშვებო ძალიან გელოდებით და იცოდეთ რომ ჩვენ თქვენ ძალიან საინტერესო ამბები გელოდებათ წინ ძალიან დიდი მადლობა დათუნას ვაჩეს მადლობა პირი მადლობა თქვენ წარმატებები ვაჩე აბა რანინას ველოდებით კი